მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გადავიღოთ განსხვავებული ვიდეო, რომელსაც ქვია, ამ თამაშს ქვია Driving Zone Germany და ნუ ასე მიჭირავს ხოლმე, არა უშავს. ანუ FPS-ი არა მაქვს მეტი და მაინც ასე ვშვები ხოლმე მე. აჰა. და როგორც ხედავთ, მყავს Porsche. ეს Porsche მომწონს, კაი Porsche მყავს და ნუ დღეს რო გადრიფტავთ. ესე გოგი მყავს. დავაი წავიდეთ. უფასოა ეს თამაში და კიდე გამოვიდა ამის პრო არის გამოსული, ანუ ამაზე უფრო კარგი და რეალისტური და ვიხდით გადმოიწერეთ, ოღონდ სამი ლაირის ყიდვა. უკვე მაქვს გადმოწერილი. მაგასაც გადავიღებ მერე. და მანამდე შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო, რომ გამოვიდეს უფრო მეტი ეპიზოდები და გავდავდო უფრო ბევრი ვიდეოები. რომ არ გამოიჩიეთ შემდეგი ვიდეოები ჩემ არხზე. და აქ რო იდრიფტავებ, რომ მოგემატება უფრო ფული რა. ფული უფრო გემატება რა. აა მე მგონი ჭიდავს ხო? არა, არ ჭიდავს. ეს შევწვეთ ასე. აშუქებს რა ნაირსართებს, ერთი ეს მაინტერესებს. და კიდე ეს რო გავტესტო ახლა, ანუ პირნაირი ამორტიზატორები აქვს. აბა დაგიბრუნდებით შემდეგში. და დაგიბრუნდით ჩვენ ამორტიზატორების ტესტზე. დავაი დავიწყეთ აბა. ნელ-ნელა გადავიდე, ნელ-ნელა ცოტა. ო რა კაი ამორტიზატორები აქვს. საღოლია პორშეს. ეს რომელი მოდელია არ ვიცი. 911 11 იცი კიდევ მე რა. ეგ არ ვიცი მერე ვიყიდი თუ იყო ამ თამაშში შესული. ესეც მაინტერესებს, ამას რამდენად კარგად გაივლის მეორეს. დავაი წავიდეთ. წინ წავიდეთ, ნელა, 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 ძალიან სწრაფი ხარ. ეს უფრო ის არის, რა ქვია, აა ძალიან პატარა ისინია. ადგილები. სადაც ყოფილა ნელა, ნუ ამაზე უფრო კარგად გადადის, ამაზე არ გადავიდა კარგად, მაგრამ ამაზეც კარგად გადავიდა ცოტათი. სალონი აქ იმენა მაგარია სალონი აქ რა, მაგარი სალონი, ძალიან მაგარი. და ასე ვადრიფტავთ. ო, რა ვაგაზინე. აბა მოგეჭირა. აუ რა კაი სალონი აქ წარმომიდგენ. იმენა მხეცია. სწორედ. დაბა გავაგაზინო. აქ კიდევ გავაგაზინო, რამდენს აიღებს ნებას იჩქარეს. და უკან წამოვიდე. აქედან აი, ბოლოდან. ნელა ვქნათ, ნელა ცოტა. აქედან რომ წამოვიდე. ამ აბა გაზ. ო, დავაი დავიწყოთ. სამი. დავაი. და ოჰო! 140, 140. 140 იყო ხო? ვაჭველი. 140 იყო. ანუ რომ მე შეიძლება უკან არ მოვდივარ ხოლმე. და გუშინი და აპ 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 დავეჯახეთ. წავედით. რო დავაზინეთ ახლა. ცოტა შემდეგ მეგობრებო, ბოლო ვიდეოს რო გადავიღებ, ჩემი შემდეგი მანქანა იქნება BMW. და BMW-ს ფანებმა რაღაც დამიკომენტარეთ. მაგალითად BMW-ს ფანი ვარ. Mercedes-ის ფანებმაც, Mercedes-ის ფანებმაც, იმიტომ რომ Mercedes გადავიღებ შემდეგ იმაში, ეპიზოდში. შემდეგში Mercedes გადავიღებ და მერე BMW-ს რა. და მერე ბოლოს იმას შევაჯერებთ Mercedes-ს და იმას. რა ქვია მაგას, BMW-ს. ეს რა კაია უკან გახედო რა შეგიძლია. არ დაეჯახი მაინც რამეს. ოპ. ვაიმე რა დებილი ვარ. ვაიმე რა დებილი ვარ. ვაიმე! წავედით, წავედით. ასე რა ხმა აქვს იმენა გასაოცარი. ნელა ჯერ ნელა და წაუწია! ოპ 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 ოპ. ანუ ეხლა ვავიარო ნელა და მერე ავწიო სიჩქარეს. დავაი წია. აუწია! ვაიმე! კაი, მეგობრებო, ეს იყო ჩვენი ვიდეო და ვისაც გინდათ რომ გამოვიდეს ხოლმე უფრო მეტი ვიდეოები, დაალაიქეთ და გამომწერეთ არხი. ეს ვიდეო ავიყვანოთ 5 ლაიქზე. არ ნამდვილ ზეც ავიყვანთ. უშბელზე. და კარგად და დაგემატებთ შემდეგში. კარგად.